გამარჯობა, მეგობრებო და გიბრუნდებით ცხელი სიახლეებით. მიკაუტაძის იძულებითი ტრანსფერი და ქართველი ფეხბურთელების ისტორიული მიღწევა. ლუის ენრიკეს კომენტარი კვარაცხელიაზე და ლეგენდარული ფრანგი ფეხბურთელის განცხადება. ვიდეოს დაწყებამდე კითხონა დამიფასო ჩრომა და ავიდეთ ტრადიციულ 2000 მოწონებაზე. ასევე თხოვნა გამოიწერო არხი, რათა მივახციოთ ჩვენს მიზანს 95,000 გამომწერს. ყველას მადლობა სიხდით მხარდაჭერისთვის და მოდი დავიწყოთ. სულიკო დავითაშვილი სენტენტიენში რჩება. არის თუ არა ეს საბოლოო გადაწყვეტილება. ცნობილი ფრანგული გამოცემა Foot 01 სენტენტიანი სატრანსფერო გეგმებზე წერს და ამტკიცებს, რომ კლუბი გუნდის ლიდერებს სულიკო დავითაშვილსა და ლუკას სტასინს მიმდინარე სატრანსფერო ფანჯარაზე არ გაყიდის. ზაფხულის სატრანსფერო ფანჯრის ბოლო კვირაში სენტენტიანი ყველანაირად ცდილობს ორი ლიდერის, სულიკო დავითაშვილისა და ლუკას სტასინის შენარჩუნებას. თუ კლუბი ამ ორ მოთამაშეზე გრანდიოზულ შეთავაზებას არ მიიღებს, მაშინ ფეხბურთელებს არ გაყიდის. მწვანეების ხელმძღვანელობა ამ საკითხთან დაკავშირებით მტკიცე პოზიციას ინარჩუნებს. ბულონთან 1-0 გამარჯვების შემდეგ სენტენტიანმა ლიგაურში ლიდერობა მოიპოვა. დავითაშვილსა და სტასის გუნდიდან წასვლა სურთ და ასევე გასაკვირი არაა, რომ ორივე მოთამაშეზე დიდი მოთხოვნა. თუმცა გუნდის წარმომადგენლები მტკიცედ აცხადებენ, ისინი არ იყიდებიან. წერს ფრანგული გამოცემა. როგორც მოგეხსენებათ, კვარაცხელია გამოჯამრთელდა და საფრანგეთის ლიგა 1-ის უახლოეს ტურში ტულუზასთან ითამაშებს. ყოველ შემთხვევაში მატჩის წინა პრესკონფერენციაზე PSG-ს თავკაცის ლუის ენრიკეს პასუხი სწორედ ამაზე მიანიშნებს. კერძოდ შეკითხვას, როგორ არის კვარაცხელია, ესპანელმა სპეციალისტმა მოკლედ და ღიმილით უპასუხა. ძალიან კარგად, იდეალურადაა შემსავით. გარდა ამისა, ლუის ენრიკემ სხვა თემებზეც ისაუბრა. მაგალითად, ჟანლუიჯი დონარუმას მომავალზე, რომელიც მის გეგმებში არ შედის, მაგრამ ჯერ გუნდშია. ხოლო დატოვებს თუ არა იტალიელი PSG-ს, წვრთნელის პასუხი ასეთია. ეს სატრანსფერო ფანჯარაზე, მოთამაშეებზე, სხვა კლუბებზე და აგენტებზეა დამოკიდებული. ჩვენ ჩვეულ რეჟიმში გავაგრძელებთ მუშაობას. ხოლო იმედი მაქვს, რომ გამოსავალს იპოვის, რადგან ეს მისთვის საუკეთესო იქნება. ასევე ჩემპიონთა ლიგაზე PSG-ს ბარსასთან თამაში მოუწევს. ეს კი ლუის ენრიკეს ყოფილი კლუბია. ამაზე კი ესპანელმა სპეციალისტმა შემდეგი რამ თქვა. ეს დადებითი და უარყოფითი გრძნობა. სასიამოვნოა ბარსას წინააღმდეგ თამაში, რომელიც შემისახლია. ისინი შესანიშნავ შემტევ ფეხბურთს თამაშობენ, თუმცა ამავდროულად ჩემთვის ძალიან რთულია. ასევე არის თუ არა მიზანი პირდაპირ მერვედფინალში გასვლა, ამაზე ლუის ენრიკე ამბობს. ჩვენი მეტოქეების გათვალისწინებით ქულებს დავკარგავთ. ადვილი მაჩები არ არსებობს. მინიმუმ 5 მატჩი უნდა მოვიგოთ და 3 ფრედ ვითამაშოთ. ძალიან რთული იქნება. არ ვიცი შემდეგ ეტაპზე გასვლამდე გრძელი გზა იქნება თუ მოკლე, განაცხადა ლუის ენრიკემ. ასევე ლეგენდარულმა ფრანგმა ფეხბურთელმა მარსელ დესაიმ ინტერვიუში PSG-ს ბრწყინვალე ასპარეზობის მთავარ შემოქმედად ლუის ენრიკე და კვარაცხელია დაასახელა. კერძოდ მისი კომენტარი შემდეგია: თუ ვინმეს გონია, რომ ადვილია მბაპეს დონის ფორვარდის გარეშე დარჩენა, ის ძალიან ცდება. ამ ყველაფრის შემდეგ ენრიკემ რა გააკეთა? დააწინაურა ახალგაზრდები. საუბარი მაქვს ბრედლი ბარკოლაზე, დეზირე დუეზე და კვარაცხელიაზე, რომელმაც ლუჩოს მსგავსად PSG-ში რაღაც განსაკუთრებული მოიტანა. თუ მანამდე ყველას და მათ შორის მეც კვარაცხელია მხოლოდ მარცხენა ვინგერი გვეგონა, PSG-ში დაგვარწმუნა, რომ საჭიროების შემთხვევაში მარჯვნივაც ითამაშებს დაცვაშიც და 80 წუთის განმავლობაში 13 კილომეტრს უპრობლემოდ დაფარავს, განაცხადა დესაიმ. ავტორიტეტულმა ფრანგულმა გამოცემა Foot Mercato-მ დაადასტურა ინფორმაცია, რომელიც საშა ტავოლიერიმ და ფაბრიცო კისმა გაავრცელეს. კერძოდ, გიორგი მიკაუტაძე ლიონს ტოვებს და კარიერას ვილიარეალში გააგრძელებს. Foot Mercato-s მიხედვით ლიონსა და ვილიარეალს შორის ყველაფერი შეთანხმებულია. ქართველი ფეხბურთელი ესპანეთში უახლოეს საათებში გაფრინდება და ყვითელ წყალქვეშა ნავში სამედიცინო შემოწმებას გაივლის. ტრანსფერის ღირებულება კი 30 მილიონი ევროა. შეგახსენებთ, რომ ლიონს ფინანსური პრობლემები აქვს. მიკაუტაძის გაყიდვა კი სწორედ ამიტომ გადაწყვიტა. აღსანიშნავია, რომ ფრანგულ კლუბს მალიკ ფოფანას გასხვისების ვარიანტიც ჰქონდა, თუმცა ახალგაზრდა ფეხბურთელმა კლუბის დატოვებაზე უარი განაცხადა. ესპანურ კლუბსა და ლიონს შორის პრინციპული შეთანხმება შედგა და ტრანსფერის ღირებულება 25 მილიონი ევრო იქნება, რასაც 5 მილიონი ევროს ოდენობის ბონუსებით დაემატება. მიკაუტაძე კი კლუბთან 5 წლიან კონტრაქტს გააფორმებს. ცნობისთვის ვილიარეალის გარდა მიკაუტაძის გადაბირებით ასტონ ვილა ინტერესდება. აღსანიშნავია, რომ ბოლო საათებში ბირმინგემულ კლუბზე აქტიურად იწერება და გავრცელდა ინფორმაცია, რომ ასტონ ვილამ მიკაუტაძესთან პირადი კონტრაქტის დეტალები შეათანხმა. თუმცა როგორც ჩანს, ვითარება შეიცვალა და ქართველმა ფეხბურთელმა ყურადღება ვილიარეალზე გადაიტანა. უნდა ითქვას, რომ ეს არ ყოფილა გიორგის სურვილი, რომელიც კლუბს წაუყენა. მას აქ დიდი მიზნები ჰქონდა. ალექსანდრ ლაკაზეტისგან მეფის გვირგვინი უნდა გადაიბარებინა, თუმცა გადადგა ნაბიჯი, რომელიც მისთვის ყველაზე მნიშვნელოვან კლუბს გადაარჩენდა. მიკაუტაძის ეს ტრანსფერი კი ვილიარეალის ისტორიაში ყველაზე ძვირადღირებული შენაძენი გახდება. ამ ტრანსფერზე კი კომენტარი
კომენტარი გააკეთა RMC სპორტის მიმომხილველმა კევინ დიასმა, რომელმაც თქვა, რომ ფრანგული ფეხბურთისთვის სერიოზული და სამწუხარო სიტუაცია. ისეთ სიტუაციაში ვართ, სადაც ფეხბურთელს წასვლა არ სურს. არც მწვრთნელს და კლუბს უნდათ მისი გაშვება, მაგრამ მიქაუტაძეს კლუბის დატოვება მაინც უწევს. კლუბები გამარჯვებისთვის არ არსებობენ, არამედ ბუღალტრული აღრიცხვის დასაბალანსებლად. ეს სამწუხარო და ძალიან სერიოზული სიტუაცია ფრანგული ფეხბურთისთვის, აღნიშნა დიასმა. რა თქმა უნდა, ძალიან საწყენია, როდესაც მიქაუტაძეს თავისი ოცნების კლუბის დატოვება უწევს. თუმცა უნდა ითქვას ისიც, რომ ვილიარეალი საკმაოდ ძლიერი კლუბია, რომელიც ლა ლიგაში სტაბილურად კარგად ასპარეზობს და ასევე კლუბი ჩემპიონთა ლიგაზეცაა. მიქაუტაძეს კი ექნება შანსი, რომ ისეთი გრანდების წინააღმდეგ ითამაშოს, როგორებიც კატალონიის ბარსელონა და მადრიდის რეალია. და ამასთან ერთად მიქაუტაძის თამაშს უფრო დიდი ყურადღებაც მიექცევა. ხოლო ყველაფრის მიუხედავად ჯორჟი ბედნიერია, რომ ბავშვობის ოცნება აიხდინა და ლიონის მაისურით გოლები გაიტანა. გაიტანა მნიშვნელოვანი გოლები და წავიდა, რათა მისი კლუბი გადაერჩინა ფინანსური კრიზისისგან. აღსანიშნავია, რომ მიქაუტაძის შესახებ თავად ლიონის თავკაცმა ფონსეკამაც ისაუბრა. მიქაუტაძე და ფოფანა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი მოთამაშეები არიან, თუმცა ვიცი კლუბი რა სიტუაციაში იმყოფება და ფეხბურთელის გაყიდვა გვესაჭიროება. თავარი ისაა, რომ ამ სიტუაციასთან გასამკლავებლად მზად ვართ. მინდა რომ მიქაუტაძე და ფოფანა გუნდში დარჩნენ, თუმცა მესმის კლუბი რა მდგომარეობაშიც იმყოფება. იქნებიან თუ არა მარსელთან ძირითადში? ფიქრობ, რომ კი. გუნდს მათთან ერთად ვამზადებ. წარმოდგენა არ მაქვს მატჩის შემდეგ რა მოხდება, თუმცა თამაშისთვის ორივე ფეხბურთელთან ერთად ვემზადებით, განაცხადა გუნდის თავკაცმა. აღსანიშნავია, რომ ამ ტრანსფერის შემდეგ ქართველმა ფეხბურთელებმა ისტორიული შედეგი დააფიქსირეს. კერძოდ პირველად ხდება ისე, რომ კონკრეტულ სეზონში ტოპ 5 ლიგაში მინიმუმ ერთი ფეხბურთელი მაინც ყავს. ამჟამად ინგლისის, ესპანეთის, იტალიის, გერმანიისა და საფრანგეთის მთავარ ჩემპიონატებში სულ მცირე ერთი ქართველი მაინც თამაშობს. საქმის კურსი არ ჩააყენა, ვინისიუსი ალონსოზე ნაწყენია. PSG თანახმა დონარუმა 30 მილიონად გაიყიდოს. ხოლო თუ აქამდე ხარ მოსული, შეგახსენებთ, რომ ჩვენი მიზანია ავიდეთ 2000 მოწონებაზე, რის შემდეგაც ახალი ვიდეო ძალიან მალე გამოვა. Paris Saint-Germain იმსადაა, რომ ჯანლუიჯი დონარუმა 30 მილიონ ევროთ გაყიდოს. ამის შესახებ ცნობილი ინსაიდერი ფაბრისიო რომანო წერს. მანამდე გავრცელდა ინფორმაცია, რომ Manchester City მზადაა 26 წლის მეკარეში ზუსტად ამდენი თანხა გადაიხადოს. ასევე თავად იტალიელ მეკარეს სურს, რომ თავისი საფეხბურთო კარიერა ინგლისის პრემიერ ლიგაში განაგრძოს. ამასთან ქალაქელები მოლაპარაკებებს განაგრძობენ გალათასარაისთან. ინგლისური კლუბი კი იმედოვნებს, რომ ედერსონის ტრანსფერთან დაკავშირებით გამოსავალს იპოვის. ეს კი სწორედ საკვანძო პირობაა იმისთვის, რომ დონარუმასთან გარიგება შედგეს. ოვიედოსა და მადრიდის რეალის მატჩის დასრულების შემდეგ წესით და რიგით ვინისიუს ჟუნიორი ცუდ განწყობაზე არ უნდა ყოფილიყო, რადგან მან თავი ერთი გოლითა და ერთი საგოლე პასით გამოიჩინა, მაგრამ ყველაფერი საპირისპიროდ მოხდა და საამისო საფუძველიც არსებობდა. საქმე იმაში გახლავთ, რომ 25 წლის ბრაზილიელი შემტევი გუნდის თავკაცმა თადარიგში დატოვა და შეცვლაზე მხოლოდ 63 წუთზე შეიყვანა. ამაზე უფრო ცუდი ის გახლავთ, რომ როგორც ვინი მის უახლოეს მეგობრებს უთხრა, ბასკ სპეციალისტის საქმის კურსში საერთოდ არ ჩაუყენებია, რომ თადარიგში ტოვებდა. ამის შესახებ კი მან მხოლოდ თამაშამდე რამდენიმე საათით ადრე გაიგო. თუმცა როგორც ხედავთ, მსგავსმა მიდგომამ სამხრეთ ამერიკელზე დადებითად იმოქმედა და უზომოდ მოტივირებული ჩანდა, რამაც ავტომატურად მისი სათამაშო ხარისხიც გაზარდა. ცნობისთვის ვინისიუსის სათადარიგო სკამზე დატოვების თაობაზე ალონსოს მატჩის შემდგომ გამართულ პრესკონფერენციაზე ჰკითხეს, რაზეც მან უპასუხა, რომ ასეთი გადაწყვეტილება მხოლოდ და მხოლოდ გუნდის ინტერესებიდან გამომდინარე მიიღო. დღევანდელ ვიდეოს კი ამით დავასრულებ. მოტივაციისთვის კითხავდა, რომ ავიდეთ მინიმუმ 2000 მოწონებაზე. ასევე გამოიწერი არხი, რათა იყო მუდმივად საქმის კურსში. ყველას გისურვებთ ჯანმრთელობას და ბედნიერებას. მე კი მომავალი ვიდეოთი ძალიან მალე დაგიბრუნდებით.